საპატრულო პოლიციაში მიმდინარე როტაციაზე კომენტარი ეკატერინე ზღულაძემ შინაგან საქმეთა სამინისტროში ოფიციალური ბრიფინგის დროს გააკეთა. ზღულაძის განცხადებით საპატრულო პოლიციაში როტაციისთვის პოლიტიკური სარჩულის ძიების მცდელობა საფუძველს მოკლებულია. 2012 წლის მაის-ივნისში როტაცია 150 პოლიციელს შეეხო. ძალიან სამწუხაროა, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი და პარტია ქართული ოცნება, როგორც ჩანს, ფიქრობს, რომ კანონზე მაღლა დგას. და მუდმივად მიზან მიმართულად ცდილობს დაასუსტოს კანონი და შესაბამისად დემოკრატია ამ ქვეყანაში. მაგალითად, საპატრულო პოლიციის მეტროპოლიტენის სამსახურის თანამშრომლების თემის გუშინდელი პოლიტიკური ანგაჟირების ცდელობა ავიღოთ. ძალიან მარტივი რამე მოხდა. საქართველოს პოლიციის სხვადასხვა ქვედანაყოფებში მუდმივად, ყოველწლიურად, რეგულარულად მიმდინარეობს გეოგრაფიული და სამსახურეობრივი როტაციის პროცესი. არასოდეს არ დასმულა კითხვის ნიშანი ამ გადაადგილებებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან ცხადია ამ როტაციების მიზანი არის მხოლოდ და მხოლოდ თანამშრომლების გადახალისება, ბიუროკრატიული მოდუნების თავიდან აცილება და ეფექტური მუშაობის უზრუნველყოფა. ამჟამად უკვე ყოფილმა პოლიციელებმა წინასწარი პოლიტიკური კავშირების გამო არის სურვეს ამ როტაციაში მონაწილეობა დატოვეს პოლიცია. სხულაძის განცხადებას ექსპერტები ეხმაურებიან. ვასილ მაღლაფერიძის განცხადებით მინისტრის მოადგილე ამ განცხადებით თავის კომპეტენციას გასცდა. ბარნა ჩიტაშვილი კი ქვეყანაში დემოკრატიის ხარისხს ეჭქვეშ აყენებს. ესეთი რამ ხდებოდა ხოლმე საბჭოთა კავშირში, როცა იყო ხალხის მტერი იყო პოლიტიკური ბრალდება, ოღონდ ისჯებოდა შემდეგ ჩვეულებრივად როგორც კრიმინალური დანაშაული, ეს იყო ჩინეთში როგორც კულტურული რევოლუციის მოწინააღმდეგე და ეხლა ჩდება უკვე დემოკრატიის დამსუსტებელი, ანუ შინაგან საქმეთა სამინისტრო აკეთებს არა კონკრეტულ მუხლებზე დაყრდნობით, არამედ პოლიტიკური შეფასებით აცხადებს ამას. მინისტრის მოადგილის ფაქტობრივი შეცდომა იყო მან გამოაცხადა, რომ საქართველო არის დემოკრატიული ქვეყანა, რაც არ გახლავთ სწორი, იმიტომ რომ მათთვის ასე მისაღები ორგანიზაციაც კი, როგორც არის Freedom House-ი 2012 წლის და 11 წლის შეფასებაში და შეფასება გაგზავნილია და ანგარიში მომზადებულია ბატონი თავით აფრასიძის მიერ, პატიოსნად წერს, რომ ეს არის ჰიბრიდული რეჟიმი.